სიყვარულისა დღე გრძელო როგორ არ დამედია. აუ, სიყვარულიც კი არა ნეტა საერთოდ არ დამილია გუშინ გახი თქვაზე მაგ თავი. რას დალიე მერე ბზომაწონა რო არ. აუ, გეხვეწები ნუ უყვირი ხართ რა, ეგრევე ტვინში მირტყავს. რომელზე მოხვედი სახლში ეგ თუ გახსოვს? 3 ნახევრამდე თვალი არ მომიხუჭია გელოდებოდი. არ მოგიხუჭია რას ამბობ? პირველ საათზე ხრინის სხვა გამოდიოდა შენი ოთახიდან. ეგ კი არ ხრინავდი კაცო, ცოტა ცხვირში მიჭერს. აუ მე ტვინში მიჭერს, ნეტა თეკლა და თიკო როგორ არიან? ტელეფონიც არ მინახავს. თეკლა ზედამ დამირეკა, კისერი აქვს ნატკენი ამ ქალბატონსო და კისერი საიდან იტკინა ვერ გავიგე. მე რა ვიცი. აუ გამახსენდა. თეკლა იდგა ამოტრიალებული იატაკზე თავით. თიკოს ფეხები ეჭირა და მე ამოტრიალებული თეკლას ვასმევდი არაღს. რეები ვაკეთეთ. დედა, ამათ რო კითხო, გოგო ვერ ჯობიათ მთელ ქალაქში რა. და თიკო რატომ მივიდა გამოფხვრეწილი შარვლით სახლში? აუ მაგან სამჯერ იცეკვა შალა ხო იცი? პირველზე და მეორეზე გაუძლო იმ შარვალმა. მესამეზე რო გადაიხარა ჩექის ასაღებად, შარვალიც გაერღვა და შუბლით დაეცა იატაკზე. დედა, რა დღეში ვიყავით ხოლმე ნეტა იცოდეთ სოფლის გოგოები ახალ წლებზე. ლეგენდები დადიოდა ხოლმე მთელ სოფელში ჩვენზე იმდენ ვსვამდით. მაგრამ მერე ამოქმედდა ეს მშრალი კანონი და კი მე ყოლა აგერა პირველი შვილი. რეებს გაიხსენებს ხოლმე ეს კიდე. ომარიკო ჩავაგზავნე, კაი ცხელ ხინკალს ამოიტანს ეხლა. ხინკალს? აუ მიყვარხარ ინგა. გოგოებსაც ხო არ დაუწახო პოლიტრაზე. აი მე გოგოებს მოგვცემ ეხლა მე შენ რა. მომიდომა კაცო ისევ ეხლა ძმა და არაღი რა. ესე იგი ჭკუას ვერ სწავლობენ კაცო ასეთი არაფერი არ მინახია.